COVID-19 ინფიცირების ყველაზე დიდი გერა ხდება კორონავირუსის პირველი შემთხვევა ლენტეხში და ახალი კლასტერი კიდევ ერთ რეგიონში. რატომ არ ასრულებს ხელისუფლება დაპირებას პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების შესახებ? საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ფული COVID-19 ინფიცირების ყველაზე მასშტაბური გერა ხდება ქვეყანაში. ეროვნული ბანკის კლასტერი კი რუსთავისა და თბილისის შემდეგ ახლა უკვე ლენტეხს გადასწვდა. ამ კლასტერის ინფიცირების პირველ წყაროდ სწორედ ფული მიიჩნევა, რადგან ბანკის თანამშრომლები ფულის საცავში გარე სამყაროსგან იზოლირებულად მუშაობდნენ. რაც შეეხება ლენტეხს, ინფიცირებული მამაკაცი, რომლის ნათესავიც ეროვნულ ბანკში მუშაობს, ქვემო სვანეთში დაბადების დღის აღსანიშნავად ჩავიდა რამდენიმე დღის წინ. ვიზიტის დროს მას ჯამში 50-მდე ადამიანთან ჰქონდა კონტაქტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა რეგიონი აფეთქების ზღვარზეა. ინფიცირებული მამაკაცი კი მძიმე პნევმონიით თბილისშია გადმოყვანილი. ირაკლი ვაჩიბერაძე განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს შემთხვევის ადგილიდან. ირაკლი, რა მდგომარეობაა ამ წუთებში ლენტეხში? მიშა, ქვემო სვანეთში მცხოვრები მოსახლეობა პანიკაში მას შემდეგ ჩავარდა, რაც ლენტეხის მუნიციპალიტეტში COVID-19 პირველი შემთხვევა დადასტურდა. ეროვნული ბანკის კლასტერმა შესაძლოა ქვემო სვანეთი ეპიდემიური აფეთქების წყაროდ აქციოს. ადგილობრივები აცხადებენ, რომ ეროვნული ბანკის თანამშრომლის ოჯახის წევრი სვანეთში დაბადების დღეზე იმყოფებოდა. სუფრასთან კი დაახლოებით 15-მდე პირი იმყოფებოდა. ეპიდემიოლოგები დღეს მთელი დღის განმავლობაში სვანეთის ქუჩებში დადიოდნენ და ადამიანებს თერმოსკრინინგს უტარებდნენ. არსებული ინფორმაციით დაინფიცირებულ პირს 50-მდე ადამიანთან შეხება ჰქონდა. ადგილობრივები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ეროვნება, რომელსაც დაუდასტურდა გუშინ, იმყოფებოდა რამოდენიმე დღის განმავლობაში ჩემს სოფელში, ლენტეხის რაიონზე არის საუბარი, სოფელ მელეში, სადაც ყავს ცოლეული ყავს იქ და აქედან გამომდინარე ეჭვი გვაქვს, რომ დანარჩენი შეიძლება იყოს ინფიცირებული იმ ოჯახში, რომელ ოჯახში თვითონ იმყოფებოდა, შეშინებულია, ასე რომ ვთქვათ, პანიკაშიც არის სოფელში და ჩემი აზრით თან მით უმეტეს სოფელი ესეთ სოფელია, ძირითადად ცხოვრობს რისკ ჯგუფის წარმომადგენლები, ძირითადად ხანდაზმულები და ამიტომ მხოლოდ გამოვლენა კი არა, მეტიც არის საჭირო ჩემი აზრით, რომ რაც პრევენცია მოხდეს, რომ გადადება არ მოხდეს და გავრცელება ამ სოფელში. ჩემთვის როგორც არის ცნობილი, აღნიშნავდნენ დაბადების დღეს, მაგრამ ძალიან ვიწრო წრეში. ეროვნული ბანკის კლასტერი არის? ჩემი აზრით კი, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის არის ამ პიროვნების სიძე, მუშაობდა ეროვნულ ბანკში და ისიც არის ცნობილი უკვე, რომ ეს მისი სიძე უკვე ინფიცირებულია. სოფელში მცხოვრები ჩვენ არ ვქონ, მე პირადად არ ვქონია შეხება, ჩემი უღლის ჰქონდა. მაგრამ შეშინებული ხარ? არა, იმას აუღეს ანალიზები ქუთაისშია ეხლა. თვითონ ავადიყო და გადაიყვანეს სასწრაფოთი. არა კორონავირუსით, არც ტემპერატურა ქონია, არც არაფერი. ჩემი უღლეს. ანუ ტესტი ჩაუტარა თქვენ მეუღლეს? ახლა ჩაუტარეს კლინიკურში ქუთაისში. შეკრება ქონდა თქვენს მეზობლებს? არის დაბადების დღე იყო ბავშვის და ვისთანაც კონტაქტები ქონდა, ის გარკვეულია, გადასულია მთელი ეპიდემიოლოგიური სამსახურიდან მუშაობენ, გადაყავთ იზოლაციაშია თუ როგორ ჭირდება შესაბამისად. გასულები არიან ფიზიკურად ადგილზე, ასეთი არავინ არ არის. რამდენი კონტაქტი გამოიკვეთა დაახლოებით? დაახლოებით 50 კონტაქტი, როგორც ვიცი მე. 50 კონტაქტია გამოკვეთილი. კარანტინში გადაყვანა გახდა უმეტესი საჭირო. ჯერ არ არის კარანტინში გადაყვანა, მე მგონი არავინ. იყოფებიან იზოლაციაში, გასულები არიან და მუშაობენ. გასულები არიან, მუშაობენ ოჯახ-ოჯახ, სადაც კონტაქტები იყო და როგორც წესი მოითხოვს, თუ საკარანტინო იქნება გადაიყვნენ, თუ არა და თვითიზოლაციაში. სასწრაფოს გამოძახება მოხდა და სასწრაფოს ბრიგადამ გადმოიყვანა თავიდანვე ფორმით და როგორც წესილარიგია ბოქსირებულ პალატაში მოხდა შეყვანა. მას ჰქონდა 21 მარტს კონტაქტი თავის დასთან და სიძესთან, დისკმართან, რომლებთაც 6 და 7 აპრილს დაუდგინდათ ახალი COVID-19-ის ტესტი იყო დადებითი. ორივე ბანკის კლასტერი არის, ხო? მე მგონი კი, იმიტომ ბანკის თანამშრომელია სიძე. დაინფიცირებული მამაკაცი სვანეთიდან თბილისში გადაიყვანეს. პაციენტი საუნივერსიტეტო კლინიკაში არის მოთავსებული. რამდენიმე წუთის წინ მედიკოსებმა განცხადება გააკეთეს და აღნიშნეს, რომ საშუალო ასაკის მამაკაცს ორმხრივი პნევმონია აღენიშნება. მისი მდგომარეობა კი საკმაოდ მძიმეა. პაციენტ ჩაუტარდა ყველა კვლევა აბსოლუტურად საჭიროა გამოწოდებულია პროტოკოლით გამოვლინდა ორმხრივი წავე პნევმონია და მკურნალობ თერაპიის გაყოფილება ოჯახის წევრებზე
და გადმოყვანებზე, კლასტერებზე, ეგ ჩემი ლიცენზირების ფარგლებს ცდება და ამიტომ სამწუხაროდ ვერ გიპასუხებ. იქედან გამომდინარე, რომ ქვემო სვანეთის შესაძლო ეპიდემიური აფეთქების წყაროდ იქცეს, ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღო და დილიდან უკვე აქ ადგილზე თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად საკონტროლო პუნქტებს ააგებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი პირი, რომელიც ლენტეხში შევა ან გამოვა, მას თერმოსკრინინგი ჩაუტარდება. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა ლენტეხიდან. მამაკაცი, რომელსაც კორონავირუსი დაუდასტურდა და რომელიც ლენტეხში იმყოფებოდა, თბილისში ცხოვრობს, სადაც ის ბიზნესით არის დაკავებული. ახალი პაციენტი კავშირშია ეროვნული ბანკის კლასტერთან. COVID-19 მას დისგან გადაედო, რომელიც თავის მხრივ მეუღლისგან დაინფიცირდა. ლენტეხელი მამაკაცის მეზობლებმა თბილისში მომხდარის შესახებ დღეს გაიგეს. სამეზობლოში ამ დრომდე სადეზინფექციო სამუშაოები არ ჩაუტარებიათ და არც პაციენტის კონტაქტებით დაინტერესებულა ვინმე. ჩაკეტილი ხალხი აქ არ არიან ესეთი ერთმანეთთან არეული მეზობლობა არ აქვთ და უბრალოდ ხა ჩვენ რადგან მესეკარის მეზობლები ვართ შეიძლებოდა რომ აი ხა ხელი რაღაცაზე მოგვეკიდა იმათ ღობეზე და ამიტომ ხა მაინც კარგი იქნებოდა რომ ცოდნოდა ვიცაპი რომ მინდა გავხედო და ის დავათვალიერო რომ ეს ჩემი მეუღლეც საშიშია რისკოს ზონაშია დიაბეტიანია და ხშირად არის ხოლმე რომ გარეთ როცა გადიან ერთმანეთთან ლაპარაკობენ და ადამიანახავს და ეხა მეუღლეს უნდა ვკითხო რომ ხო არ ქონია შეხება იმიტომ რომ ცოტა შემეშინდა არა საერთოდ არავინ დაგვინახია მარტო მილიციას ვხედავთ ღამე 8-ისა ინსპექციას ვხედავთ 8-ი ხოლმე და ამოწმა იმის ხოს მეც ვერაფერს ვერ ვხედავთ ჩვენ აქ გასაგებია შესაბამისად არც არავის უთქვამს რომ შეიძლება არა პირველად გვესმის თქვენგან ვინმე ხომ არ ყოფილა ჯანდაცვის სამინისტროდან ან ეპიდემიოლოგები ან ვინმე ვისაც თქვათ კონტაქტების გამოკვლევა და არავინ არ მოსულა თქვენთან არა არავინ არ მოსულა იმისთვის რომ გაერკვია რაიმე ბატონო სახში ვარ ეს დღეები არავინ არ მოსულა ლენტეხი დახურულ ზონად არ გამოცხადდება, თუმცა დასახლებული პუნქტის შესასვლელთან მოეწყობა სპეციალური გამშვები პუნქტები, სადაც მოქალაქეებს სიცხის გაზომვის შემდეგ გაატარებენ. პრემიერ-მინისტრის თქმით, ამ ეტაპზე გეოგრაფიული პრინციპით დამატებითი შეზღუდვები არ განიხილება, თუმცა მთავრობა პრევენციული ზომების კიდევ უფრო გამკაცრებას მთელი ქვეყნის მასშტაბით გეგმავს. ველოდებით ჯერ საბოლოოდ ტესტირებების შედეგებს ლენტეხის კლასტერიდან ეს ახალი სიტყვა გაგვიჩნდა ესეთი აქტუალური კლასტერი. თუმცა ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქვეყანაში უკვე უნდა შევამჩნიოთ, რომ რეგიონალური კლასტერების რაოდენობა იზრდება და ეს გასათვალისწინებელია. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ შეიძლება ჩვენ მივიღოთ გაწყვეტილება ქვეყნის მასშტაბით გამკაცრების თაობაზე და არა ცალკეული რეგიონების ნაწილში, იმიტომ რომ ქობულეთში არის საკმაოდ სერიოზული კლასტერი, სერიოზული კლასტერია მარნეული ბოლნისი მოგეხსენებათ. ეხლა ლენტეხი გაჩნდა, სამეგრელოში არის ასევე რამოდენიმე შემთხვევა, ბათუმში არის. ნახოთ როგორ რა შედეგები გვექნება დღის ბოლოს. რატომ არასრულებს ხელისუფლება მიცემულ პირობას და რატომ არ უშვებს ციხიდან პოლიტიკურ პატიმრებს გიორგი რურუას, ირაკლი ოქრუაშვილს და გიგი უგულავას. ყველა მათგანი ამ დრომდე საპატიმროში რჩება. ერთადერთი, ვინც კორონავირუსის ეპიდემიის პირობებში ციხიდან გამოუშვეს ბესიკთამლიანი აღმოჩნდა. ხელისუფლება კი როგორც ჩანს არ ჩქარობს. ნინო სამყურაშვილი გვერდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, რა მოლოდინი აქვს ოპოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით? ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს კრიტიკულები არ არიან ქართული ოცნების მიმართ, მაგრამ ამბობენ იმას, რომ არავის არ დავიწყებია და პირველ რიგში არ დავიწყებიათ საერთაშორისო პარტნიორებს ის მთავარი დანაპირები, რომელიც იყო ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის ის შეთანხმება, რომელიც არსებობდა. მათი თქმით, გარდა იმისა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები უნდა განხორციელდეს ქვეყანაში, მეორე მთავარი პირობა იყო აი ამ შეთანხმების, რომ პოლიტპატიმრებს საპატიმროები დროულად დაეტოვებინათ. ეს პროცესი მათი თქმით ჭიანურდება და შესაძლოა გასაგები, რადგანაც ახლა ქვეყანაში კორონავირუსის ეპიდემიაა და ყველა სწორედ ეს ადარდებს ქვეყანაში და ყველა თავის ჯანმრთელობაზე ფიქრობს, მაგრამ მას შემდეგ, რაც ეს ეპიდემია და კრიზისი დასრულდება, ქართულ ოცნებას არავინ არ აპატიებს იმას, რომ პოლიტპატიმრები ციხეში დატოვონ, მათ შორის არის გიგი უგულავა, მათ შორის არის გიორგი რურუა, ირაკლი ოქრუაშვილი და საერთაშორისო საზოგადოება იქნება ოპოზიციის თქმით ის პირველი, რომელიც გააკეთებს ამაზე მწვავე განცხადებებს ქართული ოცნების მიმართ.
აუცილებლად გადაივლის ეს გლობალური პანდემია და ყველა აუცილებლად შეახსენებს ქართულ ოცნებას იმ ვალდებულებების შესახებ, რაც ქართულმა ოცნებამ აიღო იმ შეთანხმების ფარგლებში, რომელსაც მივაღწიეთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. ეს ვალდებულება ეხება საარჩევნო ცვლილებას, ისევე როგორც პოლიტპატიმრების ნაწილს. თუ შეატყობთ ჩვენს რიტორიკაში, ნამდვილად ვცდილობთ, რომ გარკვეულწილად ეს ჩვენი პოლიტიკური განცხადებები გვერდზე გადავდოთ, ის კი არა რამდენიმე ასპექტში ჩვენი დახმარებად შევთავაზეთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ახლა მართლაც არის ერთად დრომის დრო მაქსიმალურად იმისთვის, რომ გადავლახოთ ეს კრიზისი, მაგრამ არავინ დაივიწყებს არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ იმ ვალდებულებებს, რაც აღებული აქვს ხელისუფლებას, ეს ეხება კონსტიტუციურ ცვლილებებს და ეს ეხება პოლიტპატიმრებს. კორონავირუსით გამოწვეულმა პროცესებმა გადადო საკონსტიტუციო კენჭისყრების და შესაბამისად შეცვალა პოლიტპატიმრების გათავისუფლების გრაფიკიც, ამიტომ არ ვიჩქარებდი იმის თქواس, რომ ირღვევა და იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება გამოიჩენს კეთილგონიერებას, ეს შეთანხმება არ დაარღვიოს, იმიტომ რომ ამ შეთანხმების დარღვევას მოყვება შედეგები როგორც ქვეყნის გარეთ, ასე ქვეყნის შიგნით. ქვეყნის გარეთ შედეგების ნაწილი უკვე ვიხილეთ და გავიხსენოთ ის უამრავი წერილი და კრიტიკა, რომელიც თავს დაატყდა ოცნებას ნოემბერში პროპორციული ჩაგდებისთვის, რაც შეეხება ქვეყნის შიგნით, დღეს როგორც არასდროს ქვეყანა სჭირდება საზოგადოების კონსოლიდაცია, რომ გადალახოს კორონავირუსით გამოწვეული პრობლემები. ამიტომ შეთანხმების დარღვევა კონსოლიდაციის ნაცვლად პროცესებს წაიყვანს მთლიანად დაპირისპირების და პოლარიზაციისკენ, რასაც ექნება უძივესი შედეგი. არ მინდა ნამდვილად რომ ვიფიქროთ სუდზე, არც ის მინდა ვიფიქრო რომ ხელისუფლება აპირებს დაარღვიოს შეთანხმება, ვიფიქრობ რომ მათ თავის დროზე, როდესაც თქვეს რომ პოლიტიკური ლიდერების მიეცემა საშუალება რომ ჩაერთონ სრულფასოვან წინასწარ კამპანიაში, ანუ განთავისუფლდნენ ირაკლი ოქროაშვილი, გიგი გულავა, გიორგი რურა, მე ვფიქრობ რომ ეს პოზიტიური ნაბიჯი მათი მხრიდან დარწმუნებული ვარ, რატომღაც რომ იქნება შესრულებული და ისინი მისცემენ ყველა ამ ადამიანს წინასაარჩევნო კამპანიაში ნორმალურად მიღების უფლებას. დასავლეთ პარტნიორების განაწყენება და მათთვის ხელისყრა არ მგონია რომ მომგებიანი იყოს ხელისუფლებისთვის, ასე რომ ვფიქრობ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათ მიერ გადადგმული სიტყვიერი პოზიტიური ნაბიჯი, ვფიქრობ რომ ასევე მოახსრულებაში ის შეთანხმება, რომელიც მიღწეული იქნა ოპოზიციურ პარტიებსა და ხელისუფლების შორის, აუცილებლად უნდა შესრულდეს. ცხადია, რომ სხვაგვარად ჩვენ ვერ შევძლებთ მივიღოთ ნორმალური გარემო არჩევნებისათვის. საბედნიეროდ ამ პროცესში ჩართული არიან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების ელჩები და შესაბამისად იქნება მუდმივი მონიტორინგი, რომ არ დაირღვეს შეთანხმება, რომელიც მიღწეული იქნა და განთავისუფლდეს ყველა ის ადამიანი, რომელიც პოლიტიკური ნიშნით იყო დაკავებული და შეწყდეს ის საქმეები, სადაც პირდაპირ იკვეთება პოლიტიკური ნიშნით დევნა. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ უკაცრავად პოლიტპატიმრების გათავისუფლება არ ყოფილა ის საკითხი, რომ დიდი ბოდიში პოლიტპატიმრების გათავისუფლება ქართულ ოცნებაში აცხადებენ, შეთანხმების საგანი ნამდვილად არ ყოფილა, რაც შეეხება პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას, მან დღეს ამ თემაზე კომენტარი არ გააკეთა. პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით. ბატონო გიორგი, უკაცრავად. შესახებ თუ შეიძლება უკაცრავად. პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით. შეთანხმების საგანს ერთ-ერთ წარმოადგენდა ისიც, რომ ყველას თავი უნდა შეეკავებინა მართლმსაჯულების სისტემის არასათანადო პოლიტიზებისგან, რასაც პირიქით ჩვენი ოპონენტები სამწუხაროდ ღია დაკეთებენ, ისინი პრაქტიკულად მოუწოდებენ მართლმსაჯულების სისტემას, რომ გაითვალისწინოს პოლიტიკური კონტექსტი და პოლიტიკურ რაკურსში განიხილოს გარკვეული საკითხები. საქართველოში ბევრჯერ გვითქვამს და ახლაც გავიმეორებთ, რომ პოლიტპატიმრები არ არიან და როდესაც მართლმსაჯულების სისტემას მოუწოდებ, რომ რაღაც ამ კუთხით განიხილოს თემები და გარკვეული გადაწყვეტილებები მიიღოს, ეს არის პირიქით პოლიტიკური ჩარევა მართლმსაჯულებაში და ეს მიზნად ისახავს დარწმუნებული ვარ სახელმწიფო ინსტიტუტების ნგრევას, მათ დისკრედიტაციას. ჩვენ პირიქით უნდა გავუფრთხილდეთ ამ ყველაფერს და არ უნდა შემოვიტანოთ მოგონილი კონტექსტი ამ ყველაფერში.
შეგახსენებთ იმას, რომ შეთანხმება, რომელიც რამდენიმე კვირის წინ შედგა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, ორ ძირითად ნაწილს მოიცავს. პირველი ეს არის საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც უნდა განხორციელდეს ქვეყანაში და მეორე საკითხი ეს აიყო პოლიტპატიმრების გათავისუფლება. მმართველი პარტიის წევრები დღემდე ამტკიცებენ იმას, რომ პოლიტპატიმრების საკითხი აი ამ შეთანხმების ნაწილი საერთოდ არ ყოფილა. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ის იყო, არსებობს დოკუმენტები და ამ თემაზე ხელი მოწერილი აქვთ ქართული ოცნების წევრებსაც. ნინო სამყურაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. სასულიერო პირებმა ჯერ არ იციან ჩაიტარებენ თუ არა ტესტირებას კორონავირუსზე. მთავრობამ მღვდლები მაღალი რისკის ჯგუფად გამოაცხადა და მათ შემოწმებას ინტენსიურად აპირებს. თავად სასულიერო პირები ამბობენ, რომ შემოწმების წინააღმდეგი არ არიან, თუმცა საბოლოოდ მაინც საპატრიარქოს ოფიციალურ პოზიციას ელოდებიან. გიგლა თუმანიშვილმა მოისმინა მათი პოზიცია, ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიგლა, რას ამბობენ ეკლესიაში მთავრობის დღევანდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით? მიშა, მაშინდელ რაც გამოქვეყნდა უკვე მთავრობის დადგენილება და სასულიერო პირები შევიდნენ რისკ ჯგუფში კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით, სწორედ ამის მერე უკვე გააკეთეს სასულიერო პირებმა პირველი კომენტარები და შეფასებები ამ გადაწყვეტილების. ნაწილი მათგანი ამბობს, რომ პრობლემა არ აქვს და ჩაიტარებენ იმ ტესტირებას, რომელიც დააწესა ხელისუფლებამ და მთავრობამ, თუმცა მათთვის არის ერთი კითხვა, რატომ მიაჩნია მთავრობას ისინი რისკ ჯგუფად და რატომ გონიათ, რომ ისინი შეიძლება იყვნენ გავრცელების წყარო COVID-19-ის. რაც შეეხება მეორე ნაწილს სასულიერო პირებისას, ისინი ამბობენ, რომ საბოლოოდ დაელოდებიან საპატრიარქოს პოზიცია, როგორ იქნება საპატრიარქოს და ზოგადად ილია მეორის სამდივნოს ვერდიქტი, ასე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, მიიღონ თუ არა ტესტირებაში მონაწილეობა, რომელიც ხელისუფლებამ უნდა ჩაატაროს სასულიერო პირებისთვის, მათ შორის აღდგომამდეც კორონავირუსთან დაკავშირებით. ყველა ადამიანი რისკ ჯგუფს წარმოადგენს. ახლა ხან მღვდელი ვარ, იმას ნიშნავს, რომ რამე ისეთი იმუნიტეტი მაქვს, შეიძლება მეც დამემართოს რაღაცა, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ აი ეს საიდუმლოებების ბრალი ან რაღაც. ხო, აქ სხვადასხვა რაღაცაა. ვიცით, რომ მღვდლებსაც დაემართა ეს ყველაფერი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ეკლესიაში ხდება ეს ყველაფერი, ხო? 1000 ადამიანთან სხვაგან გვიწევს და არ ვარ მე თვითონაც დაზღვეული, მაგრამ ყველაფერს ვაკეთებ, რომ ვიყო დაზღვეული. ან ხელის ბანვა თუ დასპირტვა, ყველაფერს ვიცავ მე თვითონაც ვცდილობ ამ ყველაფერს, ეს ყველაფერი არ შემხვდეს. კი მეც საშიშროება ყველა ადამიანს აქვს, რა თქმა უნდა, კორონამ არ იცის ვინ არის, ხო? მე ვარ ეკლესიის წევრი, რასაც მეტყვის ჩემი ეკლესია როგორც უნდა მოვიქცე, ეკლესია რასაც მეტყვის იმას გავაკეთე. გაიკეთებ თქვენ COVID-19 ტესტს? დავიცი, ალბათ ხომ მივიდივარ იქიდან და სინჯავს იქიდან და პრობლემა შემას აკმაყურებს, საპრობლემო არის. როგორ ფიქრობთ, რისკ ჯგუფს წარმოადგენთ თქვენ? თუნდაც ჯგუფს. მსახურე შული, მსახურე გუფას. კიდევა მისახელს, თავრება სადავშოდი. მაშინ უხადეთ დაუშვებს, რომ მიღავთ უფლისა ყოველივეს. ის მსახური ვარ და ვარ მორჩილი უფლისა და საპატრიარქოს ხუთხმის ქვეშ ვარ. სახალხო ხუთხმის სამოცელი. ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მიიღო მას შემდეგ და სასულიერო პირები რისკ ჯგუფში შეიყვანა მას შემდეგ, როდესაც ცნობილი გახდა ზოგადად, რომ ეკლესიაში წირვალოცვები არ შეჩერდებოდა დროებით თუნდაც და შესაბამისად ყველა დღესასწაულზე და კვირა დღეს ჩატარდებოდა მსახურებები ეკლესიაში. სწორედ ამის გამო მიიჩნია ხელისუფლებამ, რომ სასულიერო პირები, ვინაიდან უამრავი ადამიანი იკრიბება ეკლესიაში და აქვთ მათ შეხება მოქალაქეებთან და მრევლთან, სწორედ ამის გამო გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენენ და იმ დიდ და ვრცელ ჩამონათვალში შეიყვანა სასულიერო პირები და მათ შორის ეკლესია მონასტრის მობინადრეები, მათ შორის ბერმონაზვნები, რომლებიც არიან ამ პერიოდის განმავლობაში და იქნებიან მრევლთან კონტაქტზე. სწორედ ამის გამო ხელისუფლებამ გადაწყვიტა და მათთვის სპეციალური ტესტირება ჩატარდება COVID-19-ზე, რომელიც უკვე რამდენიმე უახლოეს დღეებში უნდა დაიწყოს, მათ შორის აღდგომამდეც და შესაბამისად თავიდან იქნას არიდებული ეპიდემიის მასშტაბური გავრცელების საფრთხე, რომელზეც უკვე პროგნოზირებენ ეპიდემიოლოგები, ზოგადად სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები და ექსპერტები. ეს გიგლა თუმანიშვილი იყო. ჯანდაცვის მინისტრის მიერ ხელმოწერილი ახალი ალგორითმის მიხედვით სასულიერო პირები რის ჯგუფად არიან გამოცხადებული და მათ სხვა საეჭვო პაციენტების მსგავსად უფრო ინტენსიურად შეამოწმებენ. პრემიერ გახარიას თქმით, ეს ყველაფერი გამომდინარეობს იმ მძიმე რეალობიდან, რომლის წინაშეც ახლა ქვეყანაა. ეს უკავშირდება ყველაფერს და პირველ რიგში რისკების შეფასებას ჩვენი ეპიდემიოლოგების მხრიდან. საერთოდ
ამ პროტოკოლის შეცვლა დაკავშირებულია პირველ რიგში რისკების შეფასებასთან და რა თქმა უნდა ეპიდემიის განვითარებასთან, ახალ ეტაპზე გადასვლასთან ქვეყანაში მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ახლა უკვე შიდა გავრცელების ეტაპზე ვართ და პიკს ზუსტად ჯერ ეპიდემიოლოგები ვერ აფასებენ, თუმცა ველოდებით სადღაც აპრილის ბოლოსკენ, მაისის დასაწყისისკენ, სადღაც აი ამ პერიოდში. თუმცა ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, ეს იმდენად ისეთი გამოწვევაა დღეს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოსთვის, რომ აქ ყველანაირი პროგნოზი არის პირობითი და ყველას ეს კარგად უნდა გვესმოდეს. ყველაზე დიდი გამოწვევა გახლავთ ის, რომ ჩვენ ვმოქმედებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში მთავრობები, მოქალაქეები, სახელმწიფო ინსტიტუტები, სამოქალაქო სექტორი ისე, რომ ზუსტი პროგნოზების საშუალება სამწუხაროდ ჯერ არ გვაქვს. ემპირიული მასალა შესაბამისი ჯერ დაგროვილი არ არის. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა, როგორც მოქალაქესთვის, ასევე მთავრობისთვის, ასევე ეკონომიკისთვის და საერთოდ ჩვენი სოციალური ახალი ალგორითმის მიხედვით სასულიერო პირებს შემოწმება ჩაუტარდებათ ანტისხეულებზე, რაც ეგრეთ წოდებულ სწრაფ ტესტს წარმოადგენს. მომატებული რისკის ზონად დასახელებულია ადგილები, ასევე სადაც ადამიანები იკრიბებიან და მათ შორის გამოყოფილია ეკლესია, მონასტრებიც. ყველა ეს ჯგუფი არის ის, სადაც ხშირია, თქვა, თავშეყრა, ასეთი ჯგუფებია გამოყოფილი. და აქ კონკრეტულად გაწერილია უბრალოდ რომელი ტესტირება უნდა ჩაუტარდეთ მათ და როგორც ნახეთ ალბათ ანტისხეულების ტესტირება პერიოდულად. აქ ზუსტად თქვათ პერიოდულობა არ არის მითითებული განსხვავებით ჯანდაცვამშაკებისგან, ვინაიდან ეს ფაქტურად შესაძლებლობის ფარგლებში საჭიროებისამებრ და თვითონ ორგანიზაციებსაც პრინციპში შეუძლიათ რომ პერიოდულად მიაწოდონ ეს სერვისი. ვინაიდან დღის მდგომარეობით ეკლესიაც წარმოადგენს ფაქტურად თავშეყრის ადგილს, იქ როგორც ნახეთ გაწერილია თავშეყრის ადგილები და მათ შორის არის შესული ეკლესია მონასტრებიც, როგორც თქვათ ადამიანების თავშეყრის ადგილი და იქ არსებობს თქვათ რისკი რა თქმა უნდა რომ გავრცელდეს ინფექცია და ამიტომ ეს ადამიანები შესული არიან გამოსაკვლევ პერსონალთა კონტინგენტში. ახალი ჯგუფების შექმნა განაპირობა იმან რომ რაც უფრო გავრცელდება და ავადება, მით უფრო მოიმატებს იმ ადამიანების რაოდენობა, ვისაც შესაძლებელია გაეზარდოს დასნებოვნების რისკი. ეს არის მედიცინის სფეროს წარმომადგენლები, ესენი არიან ასევე ჟურნალისტები, უნდა გითხრათ, რომლებიც ასევე მაღალი რისკის ჯგუფს მიეკუთვნებიან და ყველა ის ადამიანი, ვინც მომეტებულ კონტაქტშია სხვა ადამიანებთან, არის რა თქმა უნდა რის ჯგუფი, რომ შესაძლებელია დასნებონდეს. მათ შორის ახლა რა თქმა უნდა სასულიერო პირები, რომლებიც მრევლთან არიან ასე ახლო კონტაქტში. პროცედურები მე ვფიქრობ, ეს იქნება უპირველეს ყოვლისა კლინიკური დაკვირვება მათზე, ხო არ გამოუჟღავდათ რამე სიმპტომები და გარდა ამისა შესაძლებელია სწრაფი ტესტირებაც იქნეს გამოყენებული. შინაგან საქმეთა მინისტრმა არ იცის, როგორ მოიქცევა პოლიცია აღდგომის ღამეს და დააჯარიმებენ თუ არა სამართალდამცველები მრევლს და სასულიერო პირებს, თუ კი ისინი კომენდანტის საათის პერიოდში ეკლესიებში სალოცავად შეიკრიბებიან. ვახტანგ გომელაურის თქმით, ხელისუფლება სასულიერო პირებთან ერთად იმსჯელებს, თუ როგორ უნდა მოიქცეს აღდგომის ღამეს. ეს თემა ბოლომდე რო გითხრათ ახლა შევჯერდით საპატრიარქოსთან რომ ესე გადავწყვეტეთ არ ვარ თუმცა დარწმუნებული ვარ რომ შევჯერდებით ისე რომ არც კანონი დაერღვეს და თქო ვისაც უნდა თქო მოულოცველები მოწმუნეები მოვიდნენ ჩვენი მოქალაქეები და ილოცვან ალბათ შევჯერდებით ისე რომ არ დავარღვევთ კანონს არც ჩვენ და არც ეკლესია თუ დაარღვევენ კანონს და კანონს ესენი არ არღვევენ და ყველაზე კარგად იცავენ მერწმუნეთ თუნდაც ეკლესიაში იმ დისტანციას რასაც თუნდაც ჩვენ ახლა ვარღვევთ სამწუხაროდ და ესე ვართ ესე ხო არ ჯარიმ კი კომენდანტის საათის მნიშვნელობა აქვს კომენდანტის საათზე თუ იქნება თქვა 6 საათზე რომ აღარ გამოვიდნენ გარეთ ასე ციზახდნენ ჩვენი სასულიერო პირები შევიდეთ თუ არ გამოვლენ გარეთ ანუ ეს არ იქნება თქვენი აზრით კანონით შევთანხმდებით საპატრიარქოსთან თუ შევთანხმდებით რომ იქნება მასე თუ არ შევთანხმდებით რა თქმა უნდა ყველა მნიშვნელობა არ იქნება ეს თვითონაც მოუწოდებენ მეუფეები დაჯარიმდებით და ნუ დაარღვევთ კანონს ეს არის ჩემი პასუხი ჯიათურის პოლიციას ძალადობაში ადანაშაულებს სასულიერო პირის ოჯახი, ნაცემ პირებს შორის არიან ქალებიც. ერთ-ერთი დაზარალებული ქალი ყვება, რომ კომენდანტის საათის დროს მისი მეუღლე გარეთ გავიდა მეზობლისთვის სიგარეტის მისაწოდებლად. ფაქტს პოლიცია შეესწრო, სამართალდამცველებმა ადგილობრივებს ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, შემდეგ ფიზიკურად გაუსწორდნენ და სოლიდური ჯარიმებიც გამოუწერეს მეზობლებს ჯამში 18,000 ლარის ოდენობით. დაზარალებულების ინფორმაციით მოძალადეებს შორის იყვნენ ჭიათურის პოლიციის უფროსი და მისი მოადგილეები.
ლევან აბრამიშვილი და ვარლან პაპიძე. არ იმყოფებიან. გარეთ მიბრძანდებით შეიძლება. გარეთ მიბრძანდებით, მაგრამ სამსახურში არ იმყოფებიან სამშაბათ საათებში. სამწუთში არ არის. თქვენ თუ იცით რა მოხდა ნინოშვილის ქუჩაზე ვერაფერს. პოლიციელებმა იზამთრებს თუ იცით. ვერ გეტყვით ვერაფერს, მიბრძანდით გარეთ თუ შეიძლება. ამ დროისთვის არ არიან ისინი სამსახურში არც ერთი. არ იმყოფებიან ადგილზე. თანამდებობაზე რჩებიან ეს. მიბრძანდით გარეთ, მივარდეთ პრეზიდენტს, მეც ვერ მოგახსენებთ ვერაფერს. თანამდებობაზე რჩებიან თუ არა. ვერ მოგახსენებთ ეს. თქვენ არ იცით ეს? არ ვიცი ეს. აქ მუშაობთ, არ იცით თქვენი თანამდებობაზე არის. თუ შეიძლება მიბრძანდით, მივარდეთ პრეზიდენტს. სიგარეტი არ მქონდა და გავედი მეზობელთან 9 საათი ხდებოდა, მაგრამ მე ვკითხე მოვასწროთ ხო და სანამ გადმოვიგდეს სიგარეტი და რაღაც აი აირიდან დასროლეს სიგარეტი დავიღე და დამხტენიკავე იყო 10 წუთი. დამობძანდიო და მე ვთქვა პოლიციაში რა წამოვიდე მეთქი დამიწერეთ მეთქი ჯარიმა თუ წერთ ხო და აი ამაზე ათქვა კონციალი რავი ხელები დამუტრიალება შელაპარაკება იყო მაგრამ ხინალი იყო აგრესია თუ იყო მე ჩემხნა არაფერი აგრესია არ იყო მეთქი დაწერეთ მეთქი რა და მომკიდეს იქითაგეთ კამარში ხელი და პორტიალით მივყავდი მივყავდი უკვე ჩვენ დავშორდით ერთმანეთს და მე ჩამოვიდა ბავშვი ძის მე ბავშვებს გაეკიდნენ ისინი ეგრეთ ამოიყვანეს პორტხიალი და მე გამიყვანეს ეზოდან და აი ეზოში მე რა მოხდა ესენი უცემია ცხუბი იყო კალები და ლუგჯებულები არიან ეგენი მე უკვე აღარ ვიცი ჯარიმის დაწერას მომდენ 10-15 წუთი და გამოგვიშვეს მაგრამ აი შეურაცხყოფების მოყენებაც იყო გინება მათ შორის პოლიციის სამმართველოშიც დიახ პოლიციის ხვიანი იყო ხიდან გადმოვიდა 10 წუთზე ხო დიახ 10 წუთზე გადმოვიდა ჩამოუგდა სიგარეტი და უნდა დაბრუნებულიყო პადიაში მოკიდეს ხელები. და რა უკნა? წაიყვანეს დააჯარიმეს მეტი რა უნდა. რატო წაიყვანეს? ანუ დაჯარიმება ადგილზე ხო შეიძლებოდა? წაიყვანეს პოლიციაში. სხვებიც ხო როგორც? სხვებიც ამის ოჯახი მთლიანად, იმის ეკას ოჯახი, მეუღლე ეკა. დიახ. ეკას მაზლი ჩამოვიდა აი პირდაპირ ცხოვრობს წითელი სროა კლეტკები. ერთმანეთს ახმა გაიგონეს, მაური ჩამოვიდა, სულ ყველა ტელეფსის სულ დალუჯებული ყავდა თქო. მართლა? ღამის პერანგით ჩამოვიდა თავის ქმრის გულისკენ რომ სიგარეტი ჩამოუგდო ქმარმა. შინაგან საქმეთა მინისტრი ჭიათურაში პოლიციის მხრიდან ძალადობას გამორიცხავს, გავრცელებულ ინფორმაციას სიყალბეს უწოდებს და არც გამოძიების დაწყებას არ აპირებს. სამწუხაროა ძალიან, როცა ესეთი რაღაც ხდება მსოფლიოში, არა μόνο საქართველოში. და ამისთვის ვიცით ყველა, რომ ელემენტარულად ამ სრულ ინფორმაციის გავრცელებით, როგორც მე ჩემთვის ცნობილია, შევასწავლეთ ჩვენს სამსახურს, გენერალურ ინსპექციას ეს არ მოხდა ეს თემა, რომ ცემა ვიღაცამ ან გარეთ ძალით წაიყვანა, შეუზღუდა, ვთქვათ, თავისუფლება და ასე შემდეგ. არ არის ეს სწორი ინფორმაცია და მოიკვლევენ და ნახავთ და არ არის დასრულებული. ოპერატიული ინფორმაცია მე რაც მაქვს, მე დარწმუნებით გეუბნებით კი რომ ეს არ მოხდა რა, არ უცემიათ, მე მგონი სასულიერო ოჯახზე საუბრობთ, ხო? სხვა რამეზე ხო საუბრობთ, ხო გეშლება? კი, არანაირი ძალადობა არ ყოფილა. ამის ჩანაწერები არსებობს. ოპოზიცია ჭიათურის პოლიციის იმ მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს, რომლებსაც მოქალაქეები ძალადობაში ამხელენ. როგორც ჭიათურაში ამბობენ, კომენდანტის საათის დროს დაფიქსირებული ინციდენტი არ არის ერთადერთი და ის არ ყოფილა გამონაკლისი. როცა სამართალდამცველებმა მოქალაქეებზე იძალადეს და თავისუფლება მოსილებას გადაამეტეს. ოპოზიციის განცხადებით, წინა შემთხვევებშიც პოლიციელები დაუსჯელები დარჩნენ. დღეს აქაც ჭიათურაში ხდება და მოხდა ეხლა გუშინ სიტუაციას დაკავშირებით ეს არის ძალიან საშინელება რომ არ შეიძლება ესეთი რაღაცა თუ ადამიანი მართლა არ ღვევს კანონს კარანტინთან დაკავშირებით არ არის პრობლემა შესაძლებელია იქვე ამოუწერო რა ქვია ჯარიმა მიცეგე რა ქვია შენიშვნა და ამით უნდა დამთავრდეს ინციდენტი და არა იმით რომ ხელების გადახერხით მიყავდეთ პოლიციაში და მერე კიდევ ამას კიდე სხვა ინციდენტი რა ქვია ყვებოდეს ასეთ საქმეს ადამიანები რომლებიც ლაპარაკობენ კანონის სახელით თვითონვე არ იცავენ კანონს პირველს რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას რომ მასე არ იძალადონ ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ფაქტი უნდა მივიდეს ბოლომდე ყველა ადამიანმა უნდა აგოს პასუხი მარტივი მიზეზის გამო რომ სხვა აღარ გააკეთოს მსგავსი რამე და სხვა დროს აღარ აღმოჩნდეს სხვა ადამიანები ძალადობის მსხვერპლი აქვე ვიტყვი იმასაც რომ ეს იმ მდგომარეობის და იმ მოცემულობის შედეგიც არის რომელიც იმ რაიონში არის და იმ ქალაქში იმიტომ რომ თითქოს რაღაცნაირი მოჯადოებული წრესავით არის შეკრულები არიან ერთმანეთთან ეგრეთ წოდებული შავები ეგრეთ წოდებული მემარგანეცეები
საკარანტინო ზონაში მყოფი ქალი ექიმს სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებს. როგორც ირკვევა, იზოლაციაში მყოფ ახალგაზრდა ქალს ექიმმა COVID-19-ზე შემოწმებისას გაშიშვლება მოსთხოვა, მაშინ როცა სამედიცინო თვალსაზრისით ამისი საჭიროება არ არსებობდა. შემთხვევა მარნეულის ერთ-ერთ კლინიკაში მოხდა. მომხდარზე ინფორმირებულია ომბუდსმენის აპარატიც. დაზარალებულის ინტერესების დამცველები კი ექიმისთვის უფლებამოსილების შეჩერებას და გამოძიებას ითხოვენ. მათი ინფორმაციით ეს არ ყოფილა ერთადერთი ასეთი შემთხვევა ამ ექიმის მხრიდან. ადგილი ჰქონდა სექსუალურ შევიწროებას. კერძოდ ექიმის თხოვდა რომ გაეხადა ბიუსჰალტერი, გარდა ამისა დააწვინა ლოგინზე, გახადა შარვალი, ხელებს კიდევდა ძალიან არაადეკვატურად და ასეთი გასინჯვა საერთოდ არ შედის კოვიდის გასინჯვაში. დაზარალებული ამბობს, რომ თავს გრძნობდა ძალიან დამცირებულად და შეურაცხყოფილად და პრაქტიკულად აიძულებდა ექიმი რაღაცების გაკეთებას, რისი გაკეთებაც მას არ სურდა. უკვე გამოკითხულია თვითონ ეს ექიმი, რომელიც სხვათა შორის ამ პროცედურების ჩატარებას ადასტურებს და არსებობს რა თქმა უნდა სხვა მტკიცებულებებით საქმეში. ერთადერთი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ეს ადამიანი ისევ მუშაობს, სავარაუდოდ ისევ შედის კარანტინებში და ჩვენ არ ვიცით რამდენი ადამიანი დგება გარკვეული რისკის ქვეშ. ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა, ჩვენ ამ მიმართულებითაც მუშაობთ. აქვთ რამე ინფორმაცია ამაზე, რომ ეს არ იყო ერთადერთი? კი. გვაქვს ინფორმაცია, რომ ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა და ვცდილობთ, რომ სხვა მოსარჩელებიც დავითანხმოთ ჩივილზე. საკარანტინო სივრცეში სექსუალური შევიწროების შესაძლო შემთხვევასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს ჯანდაცვის სამინისტრო, რომლის მიხედვით აღნიშნული ექიმი არ არის ჯანდაცვის სამინისტროს ან და გადაუდებელი დახმარების ცენტრის თანამშრომელი. სამინისტრო შესაბამის ორგანოებთან ერთად მოახდენს აღნიშნული საკითხის მონიტორინგს და გამოძიების შედეგის შესაბამისად შემდგომ რეაგირებას, ნათქვამია უწყების განცხადებაში. წყნეთისკენ გადაადგილება დღის განმავლობაში ნაწილობრივ შეზღუდული იყო, თუმცა მიზეზი არა საკარანტინო ზომები, არამედ კლდის ჩამოშლა გახდა. შემთხვევა თბილისის წყნეთის საავტომობილო გზის ერთ მონაკვეთზე მოხდა. შემთხვევის ადგილიდან ახლა მაკა ანდრონიკაშვილი მოგვიყვება უფრო მეც. მიშა და გადაადგილება ამ დროისთვისაც შეზღუდულია. წყნეთის გზატკეცილის მიმდებარე ტერიტორია ჩაკეტილი აქვს საპატრულო პოლიციის ეკიპაჟებს, აქ დგანან პოლიციის თანამშრომლები და ავტომობილებს არაძლევენ შესაძლებლობას გზატკეცილზე გადაადგილების. ამის მიზეზი კი არის უსაფრთხოების ზომები. მეწყერის ჩამოწოლა წყნეთის გზატკეცილზე დაახლოებით საათნახევარი 2 საათის წინ მოხდა. ეს არის ის ტერიტორია, რომელიც დაიმეწყრა 2015 წელს სტიქიის დროს და სადაც აშენებულია დამცავი ნაგებობა. გაფართოვდა სამეწყარე ტერიტორია და მიწის მასა ჩამოიშალა გზის სავალ ნაწილზე. მიუხედავად შეზღუდვისა, მთავარის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე და ჩვენ გადავიღეთ ტერიტორია, რომელიც დაიმეწყრა. ჩვენ როგორც გვეუბნებიან მერის წარმომადგენლები, ამ დროისთვის ადგილზე მიმდინარეობს გზის გაწმენდითი სამუშაოები და დღის ბოლოსთვის უკვე იგეგმება დროებითი დამცავი ნაგებობის აშენებაც იმისთვის, რომ გზის გახსნა მოხერხდეს, საბედნიეროდ შემთხვევას დაზარალებული არ ჰყავს. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, იმ მომენტში ის ადგილი იყო დამეწყრილი. ეხლა აღმოჩნდა, რომ გააძლიერდა მეწყერის ზონა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს დროებითი ღონისძიება. პრაქტიკულად ჩვენ ვართ მერის კონტრაქტორი, გვაქვს გზის შემთხვევაში კონტრაქტი ვალდებულება, როცა საჭირო იქნება, მიმდინარე ხეშუქების ფარგლებში შევასრულოთ გადაუდებელი სამუშაოები, გავაკეთეთ მობილიზება და შეიძლება ითქვას, ხვალ დილამდე შევძლებთ დროებითი ნაგებების მოწყობას, რის საშუალებითაც აღდგება მოძრაობა ჩვეულებრივად. დროებითი ღონისძიება ჩვენი ვალდებულება, ხოლო რაც შეეხება მომავალში ალბათ უშუალოდ დამკვეთი გადაწყვეტას მათი კომპეტენცია არის და ვფიქრობ, რომ გაკეთდება ისეთი ნაგებობა, რომელიც მათ ეხლაც გაუძლო და მომავალში გავუძლოს აუცილებლად. შეზღუდვის გამო მოქალაქეებს, რომლებიც წყნეთის მიმართულებით მოძრაობენ, შემოვლითი გზით უწევთ გადაადგილება. როგორც მერის წარმომადგენლები ჩვენ გვეუბნებიან, დიდი ალბათობით დღის ბოლომდე მოხერხდება გზის გასუფთავება და გადაადგილება. შესაძლებელია დღესვე აღდგეს. დროებითი ნაგებობის აღმართვის შემდეგ კი უკვე მერის სამსახურებმა უნდა დაიწყონ მუშაობა იმაზე, რომ აქ აღიმართოს ახალი დამცავი კედელი, რათა მეწყერმა სხვა ტერიტორიის და მიწის ჩამოშლა არ გამოიწვიოს. ეს მაკა ანდრონიკაშვილი იყო. კორონავირუსის 3 ახალი შემთხვევა იმერეთსა და ქვემო სვანეთში გამოვლინდა დღეს, მათ შორის კორონავირუსი დაუდასტურდა ვანში მცხოვრები 75 წლის ქალის მეუღლეს და სიძეს. ვანში მუნიციპალიტეტის შესასვლელები ჩაკეტილია, ვითარებას კი ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტრო და თავდაცვის ძალები აკონტროლებენ.
აი ამ ტიპის შემოწმებებს რამდენად აუცილებელი არის? ძალიან კარგია. მე მომწონს პირადად და რაც უფრო მეტი წესრიგი იქნება ალბათ არა არ ცხოვრობ ამაში. შეშინებული ხომ არა ხართ? ამბობენ რომ რამდენიმე ადამიანს დაუფიქსირდა COVID-19. არა, ყველა თუ გაუფრთხილდება საკუთარ თავს, ვფიქრობ რომ მეტი მარტივად გაივლის ყველაფერი. ასე უნდა იყოს და იგრებ რაღაცა ვქნათ. შეშინებული ხომ არა ხართ? ვანში დაუფიქსირდა რამდენიმე ადამიანს. კი, რავი, ამბობენ დაუფიქსირდა თო და შეშინებული რა იქნები თავისთავად, აბა? სწორედ იმის გამო რომ ჩვენ გქონდა ეჭვი რომ ამ სამ ადამიანს დაუფიქსირდებოდა ეს კორონავირუსი, ამის გამო მოხდა იმ ზომების მიღება, რაც დღევანდელ დღეს ტარდება, ბლოკპოსტები და მთლიანად ქალაქის მოსახლეობის და სოფლის მოსახლეობის თერმოსკრინინგი. შესაბამისად ჩვენთვის მოულოდნელი არ იყო ამ სამი მოქალაქის დაინფიცირება და ზუსტად გეგმაზომიერად მივყვებით, როგორც დაიგეგმა ისე თავიდანვე. ამ მოცემულობით ზუსტად უპასუხობთ იმ რისკს, რა რისკიც დადგა ვანის რაიონში. კლინიკაშიც გამოკვლეულია ყველა ის კონტაქტი, ვისთანაც ჰქონდა, ვისთანაც ის იმყოფებოდა, რომელი ექიმთანაც და ვისთანაც ჰქონდა შეხება და შესაბამისად ისინი მოქცეული არიან ყველა თვითიზოლაციაში. ვანში კი ეპიდემიოლოგები კარ დადიან და მოქალაქეებს სიცხეს უზომავენ. მაღალი ტემპერატურის დადასტურების შემთხვევაში პაციენტები ცხელების ცენტრში გადაჰყავთ შემდგომი დაკვირვების მიზნით. ჯამში 30,000 ადამიანს უნდა გაუზომონ სიცხე, ამ ეტაპზე მხოლოდ 6,000 არის შემოწმებული. გუშინ დილიდანვე ჩვენს მუნიციპალიტეტში დაიწყო თერმოსკრინინგი. უტარდება ყველა ჩვენს მოქალაქეს, სულ ჩასატარებელი აქვს 30,000 მაცხოვრებელს, აქედან გუშინ ჩაუტარდა 6,000 მაცხოვრებელს, დღეს გრძელდება ეს პროცესი, გაგრძელდება მანამდე, სანამ მთლიანად არ ამოიწურება ბოლომდე ყველა მაცხოვრებელი. 6 ახალი შემთხვევა დღევანდელი დღის განმავლობაში და ჯამში 214 დადასტურებული ფაქტი კორონავირუსისა. ამ დროისათვის გამოჯამრთელებული არის 50 პაციენტი, გარდაცვლილია 3. საყურადღებოა რამდენიმე პაციენტის მდგომარეობა, რომლებიც ამ დრომდე ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში რჩებიან. დღეს დაგვემატა 6 პაციენტი ქვეყანაში დადასტურებული და არის 214 დადასტურებული შემთხვევა. ეს 6 შემთხვევა 3 არის იმერეთის რეგიონში ქუთაისში გადაყვანილი და 3 თბილისის. არც ერთი არ არის შიდა გავრცელება, როგორც ჩემთვის ცნობილია, არის ყველა შემოტანილი შემთხვევა. წყარო არის ცნობილი, ეს ნიშნავს, რომ ეს არ არის მეორეული, მესამეული ან მეოთხეული გადაცემა. მძიმე პნევმონიით მყავს 7 პაციენტი, 2 ამათგან არის უფრო მძიმე, რომელთანაც მიუხედავად დღეს დაგვემატა 6 პაციენტი ქვეყანაში დადასტურებული და არის 214 დადასტურებული შემთხვევა. ეს 6 შემთხვევა 3 არის იმერეთის რეგიონში ქუთაისში გადაყვანილი და 3 თბილისის. არც ერთი არ არის შიდა გავრცელება, როგორც ჩემთვის ცნობილია, არის ყველა შემოტანილი შემთხვევა. წყარო არის ცნობილი, ეს ნიშნავს, რომ ეს არ არის მეორეული, მესამეული ან მეოთხეული გადაცემა. მძიმე პნევმონიით მყავს 7 პაციენტი, 2 ამათგან არის უფრო მძიმე, რომელთანაც მიუხედავად დაწყებული მკურნალობისა დაავადება პროგრესირებს, მაგრამ ძალიან აგრესიულად არა და იმედი გვაქვს, რომ მათი მდგომარეობაც დასტაბილურდება და გამოჯამრთელდება. ჩვენს კლინიკაში არის 55 პაციენტი, აქედან არის 13 დადასტურებული შემთხვევა. 5-თან არის პნევმონია, ანუ შედარებით საყურადღებოები პაციენტები არიან ესენი, მაგრამ 1 არის განსაკუთრებით საყურადღებო და მძიმე. ახალი დადასტურებული არ არის, დღეს კვლავში ჩაერთვება 13 ახალი პაციენტი. საქართველოს პრეზიდენტი დღეს 9 აპრილის მემორიალთან არ გამოჩენილა. სალომე ზურაბიშვილმა განმარტებები იმ ვიდეო მიმართვაში გააკეთა, რომელიც მისმა ადმინისტრაციამ ცოტა ხნის წინ გაავრცელა. ზურაბიშვილი აცხადებს, რომ ის არც სააღდგომო ლიტურგიაზე დასწრებას არ გეგმავს, რადგან საქართველოს პრეზიდენტი მისი თქმით წესების დამრღვევი ვერ იქნება. ზურაბიშვილი პოლიტიკურ ოპონენტებს მოუწოდებს თავი შეიკავონ პრეზიდენტის ინსტიტუტზე თავდასხმისგან. მე არ მახსოვს ჩემი ცხოვრების არც ერთი წელი, როცა არ მივსულ ვარ ეკლესიაში აღდგომის წირვაზე, ვერ მივალ აღდგომის წირვაზე, რამე თუ ქვეყნის პრეზიდენტს არ შეუძლია დაარღვიოს ის, რაც არის
კანონი და წესი. არ შემიძლია ერთი სიტყვა არ ვთქვა იმ არასერიოზულ პასუხისგებლობისგან მოკლებულ ზოგ პოზიციებზე, ზოგ პოლიტიკურ ძალებისგან. არც ვიცი პოლიტიკური არიან ესენი თუ აღარა. არ შეიძლება ამ პერიოდის გამოყენება, არ შეიძლება ერთიანობის დარღვევა, არ შეიძლება ნიშნის მოგებით განცხადებების გაკეთება, პოპულისტურ განცხადებების, რომელიც არაფერზე არ არის დაყრდნობილი და ამითი ადამიანების შეყვანა შეცდომაში. დღეს 9 აპრილია რუსთაველის გამზირზე მისული ადამიანები კიდევ ერთხელ იხსენებდნენ 99 წლის 9 აპრილის სისხლიან მოვლენებს და მის მნიშვნელობას საქართველოს ისტორიისთვის. პარლამენტის შენობის წინ მივიდნენ რიგითი მოქალაქეები და ისინიც, ვინც იმ ტრაგიკულ ღამეს პირისპირ იდგა რუსი ჯარისკაცების წინააღმდეგ. კომენდანტის საათის გამო დაირღვა ტრადიცია და პოლიტიკოსები მემორიალთან არა გამთენიისას, არამედ უკვე დღის შუა მონაკვეთში მივიდნენ მემორიალთან ტიტები მიიტანა პრემიერმაც, კადრები კი მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა მათივე განმარტებით ტიტები კანცელარიის ეზოში იყო დაკრეფილი. 31 წლის მანძილზე არაფერი არ გადაიმტკიცებია, მე იგივე დამოკიდებულება მაქვს იმ დღის მიმართ 9 აპრილის მიმართ, რაც მქონდა. მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანმა, ვინც ამ ქვეყნის შვილია, უნდა აკეთოს ის, რაც მისი ქვეყნისთვის არის მისაღები. ასე მიგვაჩნდა მასში, რომ ჩვენ იქ უნდა მდგარიყავით, უნდა მოგვეთხოვა დამოუკიდებლობა და რასაც საბედნიეროდ მივახციეთ. 9 აპრილის მოხდენის შემდეგ კი არა, დიახ, მის შემდეგ გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. მაგრამ დღეს არა გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელი და თავისუფალი საქართველო და მთელი ერი არის საბრძოლი, უნდა იბრძოლოს მთელმა ერმა. ჩემთვის ეს ღობე გახლავთ ის ბარიერი და ის კედელი, რომელიც აღმართულია მთავრობასა და ხალხს შორის, რაც რეალურად არსებობს სამწუხაროდ საქართველოში. სწორედ ამ გვირებმა ჩაუყარეს და ზოგადად 9 აპრილმა ჩაუყარა ძალიან დიდი საფუძველი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას და რაც დრო გადის, მით უფრო დიდია, მით უფრო გრძნობთ რამხელა ღვაწლი მიუძღვის ამ ხალხს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენაში. დღეს ადამიანებს რომელსაც სურთ რომ მოვიდნენ და პატივი მიაგონ გმირებს, აი ეს ღობე ყოფს იმ მემორიალს, რომელიც საქართველოს ხალხმა 9 აპრილის გვერდებს დაუდგა. დღეს პირველ რიგში არის ეროვნული ტკივილის დღე და პატივი უნდა მივაგოთ თითოეულ იმ ადამიანს, ვისი სისხლიც დაიღვარა აქ ამ ადგილას 99 წლის 9 აპრილს. მაგრამ დღეს ასევე არის ეროვნული სიამაყის დღეც, იმიტომ რომ ამ 9 აპრილმა მოიტანა და მიგვიყვანა მეორე 9 აპრილამდე, როდესაც აღდგა საქართველოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა. ყველაზე დასანანი და სამწუხარო არის ის, რომ 30 წელი გავიდა 31 ამ პერიოდის შემდეგ და ამის და მიუხედავად ჩვენ ჯერ კიდევ ბოლომდე ვერ მოვახერხეთ, რომ ისეთი ქვეყანა შევქმნათ, როგორიც ამ ადამიანებს უნდოდა. სამწუხაროა, რომ არ გვაქვს საშუალება, რომ მივიდეთ უშუალოდ მემორიალთან. ეს დღე ერთ-ერთი ყველაზე უფრო სისხლიანია საქართველოს ისტორიაში. 99 წლის ტრაგედიიდან 31 წელი გავიდა. მაშინ გამთენიისას საბჭოთა კავშირის შეერაგებულმა ძალებმა თბილისის ცენტრში რუსთაველის გამზირზე იერიში მიიტანეს მშვიდობიან საპროტესტო აქციაზე და დაარბიეს დემონსტრანტები, რასაც მსხვერპლი მოჰყვა მშვიდობიან მოქალაქეებს შორის. სულ სისხლიანი დარბევის შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა. შენობის წინ შეკრებილი ათასობით მოქალაქე კი გაზით მოიწამლა. ტრაგიკული ღამიდან 3 წლის შემდეგ 91 წლის 9 აპრილს კი მაშინდელმა უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. 9 აპრილის მოვლენებს განცხადებით ეხმიანება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდ საქართველოში და იმ ტრაგიკული ღამის მნიშვნელობას იხსენებს. ქართველი ხალხისთვის გამძლეობა და თავგანწირვა უცხო არ არის. ეროვნული ერთიანობის დღის 31 წლის თავზე ჩვენ ვიხსენებთ 21 უდანაშაულ ადამიანს, ვინც თბილისის ქუჩებში სიცოცხლე დაკარგა და იმ ასობით დაშავებულს, ვინც მათ გვერდით იდგა. პატივს მივაგებთ მათ ხსოვნას, ვინც ვერ მოესწრო იმ თავისუფლებასა და დამოუკიდებლობას, რისთვისაც ამდენი იბრძოლა, წერია საელჩოს განცხადებაში.
გაისამ კორონავირუსის ეპიდემია საქართველოში ბოლო მონაცემებით ქობულეთის კლასტერიდან ჯერჯერობით კორონავირუსის ახალი შემთხვევები არ არის დადასტურებული. სულ გასული დღე-ღამის განმავლობაში 116 პირი გამოიკვლიეს, მათ შორის 50 არის ქობულეთის შემთხვევასთან პირდაპირ დაკავშირებული. გამოკვლეულია ბათუმისა და ქობულეთის იმ კლინიკების მედპერსონალით, სადაც ინფიცირებული ხალი იმყოფებოდა. ექიმებიდან არც ერთს პირველადი მონაცემებით კორონავირუსი არ აღმოაჩნდა, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით ეს ტესტი გადაზუსტდეს, უნდა განმეორებითი შემოწმება ჩატარდეს და არ არის გამორიცხული სურათი შეიცვალოს. ეპიდემიოლოგები კი ქობულეთის რამდენიმე სოფელში კარდაკარ დადიან და ინფიცირებული პაციენტის კონტაქტების აღდგენას ცდილობენ. რაც შეეხება ასაკოვან კაცს, რომელიც პნევმონიით მკურნალობდა ქობულეთის კლინიკაში, სამინისტროში ამბობენ, რომ მას იმ დროისთვის არ გააჩნდა საეჭვო ანამნეზი და ამიტომაც არ აუღეს ანალიზები COVID-19-ის დასადასტურებლად. გუშინ დღის განმავლობაში ყველა სამედიცინო დაწესებულებიდან, საკარანტინე ზონიდან, ამ დაავადებულთან ირგვლივ მყოფი კონტაქტებიდან შევიდა 116 ნიმუში და 116-ვესთან მიმართებაში გვაქვს უარყოფითი პასუხი. ანუ გუშინ დადასტურების შემთხვევა არ გქონია. მუშაობა გრძელდება, ეს არ იყო მხოლოდ გუშინ და გუშინ წინ გატარებული აქტივობები, დღეს, ხვალ მომდევნო დღეებშიც კონტაქტების რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს. თვითონ საავადმყოფოში გამოყოფილია ყველა კონტაქტირებული პირი, როგორც სამედიცინო პერსონალი, ასევე პაციენტები და ჩვენ დღის ბოლომდე მივიღებთ გადაწყვეტილებას, ეს საავადმყოფო რა პროფილით გააგრძელებს მუშაობას. გასული დღე-ღამის განმავლობაში პოლიციამ საგანგებო მდგომარეობის წესების დარღვევისთვის 115 პირი დააჯარიმა, მათ შორის გამოვლინდა კომენდანტის საათის დარღვევის 73 ფაქტი, ჯარიმა ამ შემთხვევაში 3-3.000 ლარითაა გათვალისწინებული. ასევე ავტომობილის გადაადგილების წესის დარღვევის 27 შემთხვევა დაფიქსირდა. სულ კი გამოწერილი ჯარიმების რაოდენობა ბოლო დღის განმავლობაში 340,000 ლარამდეა. აღნიშნული დადგენილების საფუძველზე გამოგეწერებათ ფულადი ჯარიმა 3,000 ლარი. სასურსათო მაღაზია გაძარცვეს გორში, შემთხვევა ჭალის დასახლებაში დღის საათებში მოხდა. მაღაზიიდან წაღებულია საკვები პროდუქტები და ჰიგიენური საშუალებები. ძარცვის ფაქტს მაღაზიის კონსულტანტი შეესწრო, მისი თქმით დანაშაული ორმა ახალგაზრდამ ჩაიდინა, რომლებიც სამედიცინო ნიღბებით გადაადგილდებოდნენ. მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო. შემოვიდა ორი პიროვნება ნიღბით, შავი ნიღბით, შემოსულები იყვნენ და რა უთხარი დისტანცია დაიჭირე და არა გარეთ ორი პირი წერია რომ უნდა შემოვიდესო და არა მეთქვი ორი პირი ჩემიანად ერთად ითვლება. უნდათ ჩემთან მარტო დარჩენათ. მიმიყვანეს პილმენებთან ერთმა, ერთი უკან იდგა და მე რო პილმენებს ვწონი, პილმენები უნდათ, ერთი აქ დაფიქსირდა, მოტრიალდა 68 ლარი და 55. ბიჭებო, გადაიხდით ამხელათ ახლა, გადავიხდით თუ ეგ რომ მითხრეს, აუ ყავაც გვინდა, ყავა მინდა, ყავაზე მიმატრიალეს და პარკებით გაიქცა. საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში უკვე უკონტროლო გავრცელების კერებია კორონავირუსისა, როდიდან დაიწყებს ხელისუფლება მასობრივ ტესტირებას და რამდენ ტესტს ელოდება, მთავრობა უცხოეთიდან ჯერაც გაურკვეველია. ოპოზიცია ამბობს, რომ საზოგადოებამ უნდა მიიღოს პასუხები, ხელისუფლებამ კი უნდა დროული რეაგირება მოახდინოს და მხოლოდ სწრაფი ტესტები და მასობრივი ტესტირება მოსახლეობისა იქნება ეფექტური საშუალება, რათა ეპიდემიოლოგიური ვითარების გაკონტროლება მოხერხდეს. ყოველი დაგვიანებული დღე მასობრივი დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ეს არის კიდევ ერთი დამატებული დღე გაჩერებული ეკონომიკის, ეს არის შიმშილის კიდევ ერთი დამატებული დღე, რომელიც არის ქვეყანაში. დღეს პოლიციელებს ვარბენინებთ სიცხის გაზაზომად, ადამიანების სიცხის გაზაზომად. რატო? იმიტომ რომ არა გვაქვს დიაგნოსტირების შესაძლებლობა. გუშინ ჯანდაცვის მინისტრი გამოვიდა და რამდენიმე 1000 ტესტი ჩამოვიტანეთ, ზუსტად ციფრიც ვერ გავიგეთ. თუ ჩამოიტანეთ, ექიმებს მაინც დაურიგეთ, სამედიცინო დაწესებულებებს მაინც დაურიგეთ, რომ დაიწყოს დროულად დიაგნოსტირება. ერთი თვე ხო დავკარგეთ, კიდევ რამდენი დრო უნდა დავკარგოთ? მთავარი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ბრუნდება.